ერთი კილო კაკალი მაქვს, ნახევარი კერკეტია, ამას რაფერ დაგამადლი, მაგაში თუ შეეტია. ერთი ციცაიში მიყვარდა, იყო ჩემზე თხელი, გამოცდა ვერ გეიარა, გაშპენია ფსკერი. წყალში ბადე გადავაგდე, მასა მოღვანე მეცი, ვიცხას თუ არ ვევასები, ყველას ერთად შევეცი. ერთმა გოგომ დეიტრა ბახა, ამეღამ არა ვიცაო, თუ აფერი გამომივა, ხვალე უნდა ავიცრაო. ავტობუსი მიდის მოდის, გაჩერებას აკეთებს, ვიცხას ბიჭი თუ გინდა ნან ჩემ ტვინისიც აკეთებს. წყალში ბადეს გადავაგდე, მოვიღებ საბადოს, ვინმე ცუდი გონებაში არც ეცადოს დაბადოს. ღამის ორის ნახევარზე დავბადუნოთ მთრალებიო, ალმაცერაი გვიყურებენ რაც ხანაირად ქალებიო. ლამის გული გიმიჩერდეს, წნევამდე იწყოს კანკალი, გოგო შენ თუ არ მეცნობი, მაშ გამაცანდა ქალი. კლავებში ხომ მოგახვიე, გოგო შენზე ჯაზი ვარო, ვარი აღარ მიიღება, მსურს სამოთხეს გაზიარო. გახმაგორას კიდევ ხედე, დამოჩანდა სერებიო, ახალგაზრდებს რაღა უთხრა, ატეხილან ბერებიო. წინე ეზოში ხე გადავრგე, ატამიც და ბალიცა, ამ შაირებით მეც კი მინდა, კაი გოგო გავიცნა. ეს შაირებიც გამტკბობია, ვეღარ ხვდები დამთავრებას, ახლა დაში თქვენზე იყოს, მე ხომ იცით დაგთავთ ნებას. შაირიც ისე გამომივდა, არ ველოდი ამდენსა, მართლა ქალებს კი არ ვეწევ, ისეც ბევრი დამსდევსა. ყველას გულში შეგეხუტეთ აჭარელი მწერალი, ვინც ხაი ჩემზე გაისრომით, ღვით კი მიყვარხარ ყველანი. წყალში ბადეს გადავაგდე, გამოყვება ფიცარი, ყველა იზორიში მიღვარდით დამსმენელი ვინც არის. ახლა ჩემი წასვლა მიჯობს, დროც მოვიდა ამისა, თვარა აღარ მომიწევს გათენება ღამისა.